თხუნელებს, მაგრათებსთვის აჯაღ. ფოფავს და რა ვარ დაიჭიროს არ დაეთხო არავის არ შემთხვევა. Asta balachia mă putea că era atmezirșia. Ai qola zeglaxa balachia ubeduri მოსასპოვია. მიწის მიხედვით ბატონო მე ჩემი რაიონის ნიადაგებზე გეტყვით წინასწარ. ანალიზის რომ არ იყოს, თუ ვინმეს თავი აქვს და დაინტერესებულია სოფლის მეურნეობით, კალიუმი და ფოსფორი აკლია ჩვენი ნიადაგებს ყველაზე მეტი. აზოტი არის პირიქით შხამი ჩვენი ნიადაგების. აზოტი გამოიყენება ძირითადად თუ უნდებიან მოსავლის გაზ და ჩაიში მაგალითად. მწვანე მასის მატების აზოტი მოსავლის მოსავლის სიმინდი და აფერისახარბიელი ორა. ამას ჯობია ბუნებრივი ნაკელი, საქონლის ნაკელი შეიტანე ფართობში და კმაჯ რასაც ჭამ აზოტი არ ჩაყობა ორგანიზმში რომ მოგწამლოს. ბევრი ადამიანები დავადებული აზოტით. ბევრი ჩემი რაიონიდან ვიცი მაგალითად მე 75 წლის ვარ, მაგრამ ახალგაზრდებია დავადებული. აზოტ რომ მიიტანებენ მოთება უნდებიან ბაღნებს, მე მალე დავამთავრებო და ტორობით აღრია სიმინდი ძირზე. არც ერთი კულტურა ძირზე მიყრით აზოტს არ ეიტანს. გარდა სიმინდის. სიმინდი იმას რაც ზედმეტია რომ იმასებს იმას გამოწევს აქეთ და მერე ხარჯულობს ჩაყობა ტაროში ეგერ და მერე მიყვება მოსავალში კფილში თუ წადადგინდა თუ ღომადგინდა თუ რომ საქონლის დაგიდა იმაყობა ყველა და მერე გადადის ადამიანის ორგანიზმში. აი ვერ შევაგონე მე ამ ხალხს. 50 წელი მაქვს სოფლის მეურნეობაში ნამუში ერთ ადგილს დააში. მე ერთ რამეს ვეტყვი დასავლეთ საქართველოს ხალხს. სიმინდის თესვა. ახლა არის უკვე დაგვიანებული. 4 აპრილს მერე გააგდოს თესლი ვინც უნდა თუ გაფუშტდება იგი მე ვაგებ პასუხს ყველას. 4-5 აპრილი დაიწყე თესვა და ახლა დამთავრებული იქნება ახლა საბარგავი სიმინდი უნდა ხონდეს კანონით. მაგრამ სოფლის მეურნეობას ჩვენმა მთავრობამ წააღო ხელი. ამას მე სულ ვიზახი და არც მეშინია ამის. ხალხს ნამუშევარი აქვს ბატონო რეზო. საიყო მექანიზაცია ხელით გადაბრუნებული ნიადაგზე, ხელით გადაბრუნება 70-75 სანტიმეტრზე ნიადაგს რომ აბრუნებენ ხელით ხალხმა, ჩაი გააშენა. ჩემმა მშობლებმა, ჩემმა მამიდაშვილებმა, ბიძაშვილებმა, მამიდან ბიძია. და ახლა გახდა მგლების და ტურის, რა ქვია, საფარი. ცხენიანი კაცი დაიმალებაში ისია ჩვენი ჩემი. ჩაი რომ იკრიფებოდა ხალხში ფული ბრუნავდა ბიძი. ფული, ყველა მოსახლეს ფული ჰქონდა. ძალიან შრომატევადი სამუშაოა, მაგრამ ფული იყო, მაგრამ ახლა დღეს სამუშაოს ეძებს ჩვენი ახალგაზრდობა. ნახევარზე მეტი გაბაცნებული და გახურდებული. ჩვენთან ახლა ძირითადად სიმინდი, ლობიო და სოიო. ადრე როცა კომუნისტების პერიოდი იყო, მაშინ გეგმა იყო, პურის უნდა დაგვეცესა, შაქრის ჭარხალით უნდა დაგვეცესა, ბოსტნეული, რედისკას უეძახი ჩვენ. იგი გეგმა ჰქონდა კოლექტივს, ვალდებული იყავ მოგეწვი. ამიდორი, კიტრი. ამას ახლა მოსახლეობა ხიწევს მისდა. საყოფა და ზოგიერთი სიმართლე რო გითხრა, იმითაც ირჩენს თავს, ვინც დაინტერესებულია რომ ბაზარზე გააგდა ყიდის. აი არის ხებს რომ ხედავ. 58 წელში ჩამოვედი 24 ოქტომბერს სამხედროდან. ხო და აგი იღუპებოდა 50 ჰექტარი ფართობი. ამ ტერიტორიაზე ახლა რო ხედავ, აგერ არის ხები რომ ადარჩენია, ამაზე ნაძვები იყო. მერე მუხებია შეთქიდო. სამპარტიას ქარსაფარი ზოლი იყო. გავუხდა ჯიშთა გამოსთვის ნაგვეთი. ყველანაირი ხეხილი იყო ხან. ყველანაირი ბევრი არა, მაგრამ 20-30 ძილი თითო ჯიშის
ყველანაირი. ხო და თუ ვინმე ჩამოვიდოდა სტუმარი, აქანა მოყავდნენ სანახავად, ედემის ბაღი იყო, აი და ახლა წურების ბუდი. ჯიშთა გამოსვლაში გამოყვანილი იყო ყველანაირი ჯიშის ხეხილი. დაწყებული ვენახიდან დამთავრებული ციტრუსის გარდა ყველაფერს ვდიდით. ციტრუსებს ცალკესაც ძელი ნაკვეთი ჰქონდა. ყველანაირი ჯიში დაწყებული თხილი, ვიშნაბალი, სხალი, ატამი. დაახლოებით ერთი 20 ჯიშის ატამი იყო აქანა. კუდესნიკის, კრა, ნობათი, საკონსერვო საადრეო, ვინ მოთვლის, ხიდისთავის ვარდისფერი. და მაშინ რომელიც ხამერე გამომდგარი ჯიში იქნებოდა, გამოდგებოდა, იმას აფცელებდნენ ვითა, მაგრამ ვინ დააცალა გაფცელებ. თესლის და რაიონები არის რაიონების მიხედვით უნდა. მაშინ ნიადაგის ანალიზი უნდა იცოდე. ხო და მერე იმ თესს, რომელიც იმ ნიადაგზე წავა. ყოვლადშობილებელია მაგ რომ შეწყეს. ჯერ ამაზე აფერი არა, წყლაი და გამომუშავებული ვარ და ახლა ვფიქრობ რაღაცები და წესვას. მინდა სტაფილო, ლობიო, რაც აუცილებელია ოჯახისთვის. ბავშვისთვის სტაფილო აუცილებელია. კენძი, მაკედონი, ახური. რაც კი სოფელში სჭირდება, ყველაფერს ვდესავთ. აჯამესის თეთრს ვიყენებ სიმინდიდან. ლობიო ჯიშებიდან გააჩნია ახლა თუ გინდა სიმინდში შესარევად, თესვას უძახით ამას. ყანაში უღრებთ იმას, მაშინ გინდა წითელი ლობიოა, რომელიც სიმინდს არ წააქცევს. ძირიდან რომ გეიწოტება ერთი რომ მეიყრის, მეორე სიმინდზე მეედობა, მესამეზე და სიმინდს ხანა ქარი აქცევს სიმინდს ძირითადად. ამედარი ქარიანი ადგილებია ჩვენ. იგი უნდა შეარჩიოთ და თუ ქონა ლობიოს თესავ, იმას უნდა აუცილებლად სარი უნდა დუს. ჯღები დუსო უნდა რომ იმაზე გევიდეს და მოსავალი მოგწეს. ჩვენთან მახრა მუშაობს ყველაზე მეტად. უბრალო სამბოთლიანში. ჩავასხამ ნახევარ ღვინიშჩიკა თაფს. დავახურავ თავზე პლასმასის სახურეები რომაა უბრალოდ. გავხრიტავ იმსახურავს ასე თითის მსხოზე. დავმარხავ მიწაში. ხო და ცოტას ასე მიწას მოაყრიზეთ რომ იქ ნავოჭი სადაც გავაკეთეთ შესასვლელი შითი დარჩეს. თუ კი ახლო-მახლო არის თაფლის სუნზე დილამდე სამბოთლიანი გავსებული იქნება თუ მახრა ბევრია. თუ არა მეორე არის უფრო მექანიკური ამბავი. ზამთარში იიღო უნდა ცხენის ნაკელი, გააკეთო იამკა, ჩაყარე შით, წააფარე მიწა ზეთ. ხო და ერთი ყინვას რომ დაარტყამ, ზამთარში შესაძლოა არ გავა, რომელსაც ერთი ყინვა რო არ დაარტყას. ამობარე ის ზეით. ან ქათამი შეჭამს იგენს ყველას, თორემ მისი ძეიხოცება ყინვაში. შხამქიმიკატების გამოყენებას აი მეთოდი ვიობია ყველაზე უფრო. აი მარტივიცაა და საშიში არ ძარა. თქვენ ახლა არ ვიცით თუ ხართ მაგაზე დაკვირებული და საზღვარგარეთიდან შემოქონდნენ ყვითელი სიმინდი. მე იმ პერიოდში აგრონომად არ მუშაობდი ბრიგადირად. მოგვიტანენ ბულგარულიაო. ერთმა პარტიამ დაცესა აი. მე გამოვიშვი ბიჭები სახლში, ჩემს სახლში, პირადად ჩემ ოჯახში. წავედ ბიჭო, ამ ადგილზე სიმინდია, უთხარი ჩვენი თეთრი სიმინდი მეიტანეთ. ხო და ერთი მეშოგი გადამიცვალეთ ყვითელ სიმინდში, უთხარი აჯამეთის ყვითელი რომაა იმაში მეთქი. ძირითად ფართობებში ყველგან დავთესე ჩვენი თეთრი სიმინდი, აჯამეთის თეთრი. ხო და კრუგში დუუთესე ჩვენებური ყვითელი, მეგრული ყვითელი. არ მიფთარა არც რაიკომის დივანი, არც საფერი კაცი რა გავაკეთე მე. იმას იგენო სადაც მევიდოდა მაშინა რომ უდგებოდა შიტყანაში გენი არ დიარებოდნენ. გზიდან გადიხედავდნენ. კი შეხედენ ყვითელი იყო სიმინდი. ხო და ორჯერ მეტი მოსავალი მივიღე მე გექტარზე რომ ანგარიში ორჯერ მეტი, სხვამა თუ იყო 2 ტონა, მე ვიღე 4 ტონა. ხო და მე მიხდები იგენ მაგრამ ზაგოზონოში რომ ჩაობარეკო ქვითას რომ მიწერენ იმაში ხომ მიწერება რომ თეთრი, ყვითელი. ზაგოზონზე ჩაგვებარებია სიმინდი გორმეუნობას მაშინ გეგმა იყო. მე მიხდები აი თეთრი სიმინდი სიდან მქონდა, ასე გვენი ბიძი ამეთქო. ხარი საბაშვილი იყო რაიკომის დივანი ღმერთო, თუ ცოცხალია ააშენა ღმერთმა მისი ოჯახი. და მიჭირავდნენ მეგონა მე. შე რა ქენი კაცო? მე ასე ვქენი ბიძია და გამემწყუნეთ თუ გინდებიან მე. ხო და იმ საბაშვილი ამეთქო მხარზე დამარტყა ხელი.
ახალგაზრდა კაცი ხარ, ბაღანაი კაცი ხარ, აი თუ მეფიქრე შენო. აი ვიჭი ყოფილხარ განაცვალე, აი ვიძე სახში ნუ გეშინია. ბიუროზე ვიყავ გაყვანი. ვაზი ჩვენთან ძირითადად არის სოლოკოვური გადივიდა თითქმის. ეგერაგერა ერთეულებს აქვს. აღლა ძირითადად არის ჩვენთან ადესა და ჭეიშვილი. მე პირადად ჭეიშვილი ძალიან დიდ პატივს. იმიტომ რომ წვენიანობა მეტი აქვს, შაქრიანობა მეტი აქვს, და შაქარს და წყალს მომიდგებდნენ ზედ იგი არ უნდა. აგია ჩემი ვაზის ამბავი, ვაზი ცოლოკოვურს ვინც აკეთებს, თუ არ შეწამლა, ერწამლობა შეაცილებს ხელ და ვაზი გარებული. დასავლეთ საქართველოში მათ ნესტიანი პირობებია და რაღაცა ერთი წვიმა მოადარი გამოაცხო რომ მოწამლო უნდა. რამდენსაც მოგთხოვს. იმას წინასწარ ვერ განსაზღვრავ ორჯერ მოწამლა თუ სამი. კახეთში ბიჭო ნახევარგზობას ცეტყვა უფუჭებს ხალხს მოსავალს. არ ეთხოვა ხალხი, მუშა ხალხია. აკეთებენ, ბრძოლობენ. ერთმა ცეტყვამ რომ დაარწყას სანამ სიმწიფეში არავე ნახი შესული, მე დააცილოს სიყვარულები ყველა მაინც ამეიყრისი და მაინც მოგცემს იმოსავალს რომ მე რაც შრომა გაწიეზეთ, იგი რომ მოგიყოს იმა. მაგრამ დასავლეთის ხალხი მოვენახზე მანდ დიდად დაინტერესებული არ არის. დალევა უყურარიან მარტო სვარავი არა. პატრონობა მის. სოფლის მეურნეობის მინდევართ გლეხმა ქიჩის რა უნდა ქნას, მაგრამ გასახანი არ აქვს. მე მთავრობას ურჩევ იმას რომ მე სოფლის მეურნეობას მიაქციოს ყურადღება და მაშვინ იქნება ყველაფერი წინ წასული. რა თქმა უნდა ბიჭო 5 ვარსკვლავიანი ათო სასტუმრო გააკეთა, ვის და გააკეთებია ეს სასტუმრო? გააკეთა სასტუმრო ერთსა და მოა იქ მილიონერი რომ ამიცხა და კი შევა იმაში $300 უნდა ერთ სტუდკაში თურმე და $300 წლიდან წლად ვერ შეინობს გლეხი კაც. ხო გამოდის და თავს იქებს. ასე ვქენი, ისე ვქენი. კაია კაცო, ყველაფერი ბაღნებს მოედანს თუ გუკეთებს. კაცართობს გუკეთებს, ამას რა ჯობია. მაგრამ აგერ რომ ამდენი მიწები ცდება, ცხენიანი კაცი ვერ გეიაში, აი თხილები რომ ასია მოდობილი ეკალბარდი და კულტურული ნიადაგები გარებულია წყულა. მიწას რო კაცი გააცნეს ვიძია, იგი უნდა დასაჯო. ან ნუ იღებ მიწას და თუ იღებ დაამუშავო უნდა. ახლა ჩვენთან მოსამსახურე იყო თუ ბირჟავი კი იყო, მიწა ყველაზე ურიგენ. ნახევარზე მეტი დუთესელია. ნახევარზე მეტი კარა, აი 80% მაინც. დუთესელია და მიედვა ეკალი, ბარდი, ნაგარი და გელი და ტურა მომბრავდა. 60 სული ცხარი შეუჭამა კაც. ერღამეში. საქონლები გადაუშვებ შენი არა. კაცი უიარაღოთ ვერ წახვალ ქვეით. ფართობში გამერ გახვიდე, შეიძლება არ ტურამ შეგჭამოს და არ მგელმა. ხალხმა უნდა იბრძოლოს, დუდგეს ერთი მორეს გვერდში და საქმე გააკეთონ უნდა. თუ არა ნუ დათესავ. ნუ იღებ ფართოს მიეცი იმას, ვინც გადაამუშავებს. მე ახლა ვიცი ახალგაზრდა კაცი მყავს აგრე, ჩემი გვარის კაცი. მამის სიცოცხლეში თოხი ხელში არ დუგეებია. წევიდა მამის იმქვეყარას და ახლა თუ კი ვინმე მეიწვევს იმის. მეიწვევს თვითონ. ადგება რომ გამცენიას და მუშაობს. და კი აქ ბეღელი სავსე და კი ამ სუყეთ ოჯახი მიზია და დანარჩენები წყულა გეიარებენ ყანაში და წესათ რა არ გათოხნილი თუ არა ყარა თოხი თუ არ დაარტყი მიწამ თუ არ შეიტყო რა მოგივა იმაში. აი აფერი ერთეულები არა 80% მაინც ასე. ხესაც მოფერება უნდა, ხეს შეწამლა უნდა, შეცეცრება უნდა. პროექტის ხელშემწყობია აგროინვესტი, სათბურები და ეკოლოგიური სოფლის მეურნეობა. გლდანის წმინდა გიორგის ტაძრის სამკერვალო ჩოხა. სამაუწყებლო მხარდაჭერას ახორციელებს საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაცია.